Ჭანტურიას ქუჩის გზის ქვეითად მოსიარულეთა მოუწესრიგებელი სავალი ნაწილი ყველაზე კრიტიკული ამ ადგილზეა. Ნომერ 29 და 31 ობიექტებს შორის მდებარე ამდრომდე აუთვისებელი ტერიტორიის წინამდებარე ტროტუარი ხიფათის შემცველ მონაკვეთად მოიაზრება. Მისი რელიეფი თანდათანობით დაბლდება და სულ რამდენიმე მეტრიანი მანძილის გავლა მაქსიმალური დაძაბვის ფასი ჯდება. Ძალიან რთული გასავლელია ქალბატონო, რა თუნდა ამას არც ინტერვიუ არ ჭირდება, რომ რთული გასავლელი და გასაკეთებელი. Გასაკეთებელია გზები. არ გასაკეთებელია და ახალი მთავრობის იმედი გვაქვს, იმიტომ რომ ძველმა მთავრობამ არ გამოიმართა. Უნდა უხეში ეს არ უნდა იყოს ასე, უნდა შეერთდეს და უნდა გაკეთდეს, რა თქმა უნდა. გაკეთეს თავისთავად 4-5 არის, ამას არალი ლამაზი და თავისთავად ყველა ხვდებით მაგასოში. გაკეთებ უნდა გაკეთდეს საოცნებად. შესაბამის სახელისუფლო სტრუქტურაში ამბობენ, რომ მიმდებარე ტროტუარების კეთილმოწყობა მომავალ მესაკუთრეებთან თავის დროზე გაფორმებული ერთ-ერთი სახელშეკრულებო პირობა იყო, თუმცა ეს გარემოება სახელმწიფო ტროტუარების მოწესრიგების ვალდებულებისგან არათავისუფლებს. Როცა ეგ ადგილები გადავეცი, ჩვენ მაგას ყველას ქონდათ ხელშეკრულებაში. მაშინ მაგ კერძოში კი არ გადაცემული. ეს სახელმწიფო მიწა იყო, ეს მოხდა 91, 92, 90-იან წლებში მაგის გადაცემა და მახსოვს იქ პერიოდები. Და როცა გადავეცით, ეს სახელმწიფოსთან ის ღებულობდა ვალდებულებას თავის მიმდებარე ტერიტორიას, ის გამწვანების ზოლი იქნებოდა, ქუჩა იქნებოდა, თქვა თვითონ მოუვლიდა. აი მიმდებარე იმპერიმეტს. Და ახლა მაგათმა კერძოში შეიძინეს უკვე ეს ადგილები და კერძოა, როცა კერძოში ამოღარდა, რამდენად ის არის ახლა კანონში, რომ ჩვენ იმას მოთხოვოთ ამ ტროტუარის მოვლა და ეს ამას ვერ გეტყვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ტროტუარი არის გასაკეთებელი და რა თქმა უნდა სახელმწიფო უნდა ეზრუნოს მის აღდგენაზე და მის გაკეთებაზე. ეგ არ არის რთული აღსადგენი, მაგას აღვადგენ ჩვენ. Სხვათა შორის ტროტუარის აღნიშნული მონაკვეთის მოწესრიგების აუცილებლობას მესაკუთრეებიც ეთანხმებიან. Პირადი საუბრიდან გამომდინარე ისინი პრობლემას უახლოეს მომავალში მოაგვარებენ. Генმოდიფიცირებული პროდუქციის მარკირება საქართველოში სავალდებულო იქნება. Ახალი მთავრობის ინიციატივით სავარაუდოდ 2013 წლიდან მაღაზიებსა და სუპერმარკეტებში გენური ინჟინერიით დამზადებულ პროდუქციას ცალკე ადგილი გამოეყოფა და შესაბამისი ნიშანი ექნება. დაცულია თუ რა მომხმარებელთა უფლებები საქართველოში და იციან თუ არა მათ როგორ პროდუქციას იძენენ ეკოლოგიურად სუფთას თუ გენმოდიფიცირებულს. როგორც ჩვენთან საუბრისას მომხმარებელთა უფლებების დამცველი ორგანიზაციის წარმომადგენლები განმარტავენ, ეს უფლებები ბეთხემდი არ არის დაცული საქართველოში და გენმოდიფიცირებულ პროდუქციის შემომტან სერიოზული სარგებელი აქვთ. ჩვენ გახლავართ უფლებათა დაცვის საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელმაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში იმუშავა სამომხმარებლო ბაზარზე გენმოდიფიცირებულ პროდუქტებთან დაკავშირებით. მაშინდელმა ახალმა რომელიც სათანადო დოკუმენტაცია გაგზავნილია ჩვენ სათავო ოფისში, ნათელყო რომ სამომხმარებლო ბაზარი გაჯერებულია აბსოლუტურად უხარისხო პროდუქციით. Ა გენმოდიფიცირებული პროდუქტი შედის და ბაზარი. რომლის შესახებ მაშინდელმა ხელისუფლებამ და სახელმწიფომ მის შესახებ არავითარი სანქციები არ განახორციელა. ეს მოთხოვნა იყო ევროპიდან, რომ შესწავლილიყო ჩვენი სამომხმარებლო ბაზარი. დღესაც იგივე სიტუაციაა ფაქტიურად, მაგრამ დღეს ნათლად იკვეთება კონტურები იმისა, რომ სახელმწიფო უკვე ზრუნავს გენმოდიფიცირებული პროდუქტის გამოვლინებაზე და შეიქმნება სათანადოდ აღნიშნები პროდუქციაზე და ცალკე ვიტრინებში ცალკე სახე მიენიჭება, სადაც მოხმარებელს ექნება უფლება, რომ აიღოს ეს პროდუქტი თუ ნატურალური პროდუქტი. ეს სახელმწიფოს მიმართ ვფიქრობ, რომ იქნება ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი, რამე თუ სათანადოდ მომხმარებლის ჯანმრთელობა იქნება შედარებით დაცული. Მიუხედავად იმისა, რომ გენმოდიფიცირებული პროდუქცია ყველგან სადაც ის მოიხმარება, იაფია საქართველოში ასე არ ხდება. რადგან მომხმარებელმა რეალურად არ იცის, რაში იხდის ფულს, ხშირ შემთხვევაში ასეთი პროდუქცია ეკოლოგიურად სუფთა პროდუქციაზე ძვირად იყიდება. ეს ყველაფერი კი საბოლოოდ ადამიანთა ჯანმრთელობაზე გადის. როგორც სპეციალისტები განმარტავენ, გენმოდიფიცირებული საკვების მოხმარება გახშირებული ონკოლოგიური დაავადებების ერთ-ერთი გამსაზღვრელი ფაქტორია, რომლის სტატისტიკა საქართველოში უფრო და უფრო იზრდება. ეხლა წამოვიდა მეორე, აი ძირითადი დაავადებები, კიდევ ძალიან ბევრი არის: პირისღრუ, პირისღრუ სიმსივნეები, ენის სიმსივნეები, კუჭის სიმსივნეები, რაც უნდა ვიფიქროთ, რომ ეს ყველაფერი ბოლო 10 წლის განმავლობაში დაკავშირებული არის ზუსტად აი იმ საკვებთან, რასაც ჩვენ ვღებულობთ. Და ეს შეიძლება მიეწეროს გენმოდიფიცირებულ საკვებს, რომელიც საქართველოში აქამდე არ ყოფილა.
და ერთ-ერთი ფაქტორი ზუსტად ონკოლოგიური დაავადებების მხრივაც უნდა აღინიშნოს, რომ არის ისაკვები, რითაც ჩვენ ვიკვებებით. Ევროპის ბევრ ქვეყანაში გენმოდიფიცირებული პროდუქციის შეტანა აკრძალულია, ბევრგან კი შეზღუდული. ზოგიერთი ქვეყანა კი მსგავსი პროდუქციისგან თავისუფალ ზონად არის გამოცხადებული. საზღვარგარეთ მაღაზიებში ცალკე კუთხეა გამოყოფილი, რომელსაც დიდი ასოებით აწერია, რომ იქ იყიდება გენმოდიფიცირებული პროდუქტი. საქართველოში კი, როგორც ვარაუდობენ, დაახლოებით ასეთი ფორმა შემუშავდება. გენმოდიფიცირებულ პროდუქცია აუცილებლად იქნება აღნიშნული, რომ ეს არის რისკის შემცველი და ამის შემდეგ მომხმარებელი თავად გადაწყვეტს, როგორ ისაკვები შეიძინოს. Ეროვნული საფეხბურთო ჩემპიონატის მე-16 ტურის მატჩი ზესტაფონმა ფოთის კოლხეთს 2-1 იცლია. ჩემპიონატის ერთ-ერთმა პირველმა აუტსაიდერმა მატჩი მე-14 წუთზე მოახერხა დაწინაურება. 45 წუთზე კი ანგარიში მასპინძლებმა ალექსი ბენაშვილის დახმარებით გაათანაბრეს. 74 წუთზე ფოთოლთა კარში უკვე მეორე გოლიც გავიდა. მილხრაუმის უძლიერესი დარტყმული მეტოქის კარისკენ ლევან შარიქაძის შეხო და ისე აღმოჩნდა სტუმართა კარში. Საბოლოოდ შეხვედრა მარგველთა უპირატესობით 2-1 დასრულდა. სატურნირო ციკლში ზესტაფონი ამდრომდე მე-6 პოზიციას ინარჩუნებს. რაც შეეხება მორიგ შეხვედრა საფეხბურთო კლუბი ზესტაფორი 28 ნოემბერს გორს ესტუმრება.